დღეს სიხარულის დღეა და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამ მოვისმინე, შეურაცხყოფელიც და უსიამოვნოც, არ მინდა რომ ვინმეს უპასუხო. იმიტომ რომ დღეს სიხარულის დღეა, რადგან ამ ხელშეკრულების რატიფიცირების შემდეგ საქართველო კიდევ უფრო დაუახლოვდება ევროპას. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ევროპული და ევროატლანტიკული არჩევანი არის ის ერთადერთი გზა, რომელიც განვითარებული დემოკრატიის და განვითარებული ეკონომიკის ჩამოყალიბების შესაძლებლობას მისდევს ჩვენს ქვეყანას. ჩვენ ევროპაში მარტო ის კი არ ხიბლავს, რომ ევროპამ საოცრად წარმატებით დაამყარა და შეინარჩუნა მშვიდობა, არამედ ისიც, რომ ადამიანი გახდა დასავლეთში მთავარი ღირებულება. დიახ, სწორედ ადამიანი, მისი ღირსება და თავისუფლება დასავლეთში დგას უფრო მაღლა, ვიდრე ნებისმიერი ინსტიტუტის, ნებისმიერი ჯგუფის, ნებისმიერი უმრავლესობის, თუ გნებავთ ნებისმიერი ხელისუფლების ინტერესები. ჩვენ ისიც ვიცით, თუ როგორ იციან ევროპაში ტრადიციების დაცვა და გაფრთხილება, და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ქართველებითვის. მე დაარსების დღიდან ვარ იმ პარტიის წევრი, რომელსაც თავისუფალი დემოკრატები ეწოდება. ჩვენი პარტიის მსოფლმხედველობა ეფუძნება სამ ერთმანეთისაგან განუყრელ პრინციპს, და ეს პრინციპებია: ადამიანი, თავისუფლება და სამართლებრივი დემოკრატიული სახელმწიფო. დიახ, ეს სამივე პრინციპი ერთმანეთისაგან განუყრელია, რადგან არც ერთი მათგანის ცალკე განვითარება დანარჩენი ორის გარეშე არ შეიძლება. მართლაც, ადამიანის ცხოვრება მხოლოდ იქ არის სრულფასოვანი, სადაც იქ თავისუფალია და თავისუფლად ახორციელებს თავის უფლებებს. ასეთი რამ კი მხოლოდ იმ სახელმწიფოში შეიძლება მოხდეს, სადაც ადამიანი არის მთავარი ღირებულება, ხოლო სამართლებრივ დემოკრატიულ სახელმწიფოს მხოლოდ იქ აქვს ფასი, სადაც ის ემსახურება ადამიანს, იღებს ჰუმანურ კანონებს და იცავს ადამიანის უფლებებს. ასევე ხელს უწყობს თითოეულ თავის მოქალაქეს ნებისმიერ კანონიერ წამოწყებასა თუ საქმიანობაში. მაგრამ ამ დღეებში გაცილებით საქმეში ჩემზე მეტად ჩახედული ადამიანები დაწვრილებით განმარტავენ, თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ხელშეკრულებას საქართველოსთვის და მისი თითოეული მოქალაქისთვის. ამიტომ მე სხვა რამეზე გავამახვილებ თქვენს ყურადღებას. მე ვილაპარაკებ იმაზე, თუ რას ნიშნავს საქართველოს სწრაფვა დემოკრატიული განვითარებისკენ, რას ნიშნავს ევროპული და ქართული ღირებულებები და ბოლოს, რას ნიშნავს საქართველო ჩემთვის. საქართველო არის ქვეყანა, რომელშიც 1000 წლეულების მანძილზე იქმნებოდა, ვითარდებოდა, ინახებოდა ყველაფერი ის, რასაც დედამიწაზე ქართული შეიძლება ეწოდოს. მრავალი რამა, რასაც ქართულს ვუწოდებ და ხშირად გამათობ, ნამდვილად ქართულია ეს თუ არა. ამაზე შეთანხმება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ჩვენი საზოგადოებისთვის. ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს მიგვაჩნია, რომ ჩვენი მსოფლმხედველობა ეფუძნება ქართული ტრადიციების საუკეთესო ნაწილს. ქართული ტრადიცია და ტრადიცია საერთოდ კი ძველი შენახვა შენარჩუნებას, განვითარებასა და პატივისცემას გულისხმობს აწმყოსა და მომავალში. მაგრამ ნუ დაგვავიწყდება, რომ სწორედ ქართული ტრადიციის განუყოფელი ნაწილია სიახლის შეძენისა და შეთვისების უნარი. სწორედ ამ ორი პრინციპის, ღირებულის ძველი შენახვა, შენარჩუნება და სიახლის თამამად შეთვისების პრინციპი, ეს არის ის ორი ტენდენცია, რომლის ჰარმონიული თანაარსებობა ქართული კულტურის თვითმყოფადობისა და სიცოცხლის უნარიანობის საფუძველში დევს. და ნუ დაგვავიწყდება, რომ სწორედ ამ ორი პრინციპის საოცრად ნაყოფიერი მოქმედების შედეგია ჩვენი მშობლიური ქართული ენა. მართლაც, 1000 წლეულების მანძილზე ქართული ენა ვითარდებოდა საკუთარი კანონზომიერებების მიხედვით. ამასთანავე იგი გამუდმებით მდიდრდებოდა სპარსული, არაბული, ძველბერძნული, ლათინური და სხვა ენებიდან შემოსული ლექსიკითა და გამოთქმებით, რომლებიც მალე
ქართულად იწყებდნენ ჟღერას. Სწორედ საკუთარის ძველის ერთგულებამ და სიახლის თამამად შეთვისების უნარმა შემოგვინახა ქართული ენა, რომელიც დღესაც სიცოცხლესა და განვითარებას განაგრძობს. Სწორედ მშობლიური ენისგან, ქართული ენისგან უნდა ვისწავლოთ, რომ უცხოს მიმართ აგრესიული, იჭმნეული დამოკიდებულება, კარჩაკეტილი, ქსენოფობიური მსოფლმხედველობა უცხოა ჩვენთვის და არეკადრება საქართველოს. დიახ, სწორედ ქართული ენისგან უნდა ვისწავლოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე ქართული რამ, რომელზეც ქართული არაფერია, არის სწორედ ქართული ენა. ქართულმა ენამ შექმნა, შემოინახა და გადაარჩინა საქართველო. Да радган имазе влапараков, ту рас нишнав чемтви საქართველო, თავისუფლებას მივცემ და გავიხსენებ ჩემს ბავშვობას. Სულ პატარები ვიყავით, სკოლაშიც კი არ დავდიოდით. როდესაც მე და ჩემს ბავშვობის მეგობარ კოტე ჯანდიერს მამაჩემი ვეფხის ყაოსანს გვიკითხავდა და გვესაუბრებოდა ერთგულებაზე, მეგობრობაზე, სიტყვის ფასზე, ვაჟკაცობაზე, კეთილშობილებაზე და თუ ამ ქვეყანაზე ქართულ ენაზე უფრო ქართული არაფერია, მაშინ ალბათ არ შევცდები თუ ვიტყვი, რომ ქართულ ენაზე არ დაწერილა არაფერი უფრო დიდებული, უფრო მშვენიერი და უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე რუსთველის ვეფხისტყაოსანია. დიახ, ვეფხისტყაოსანი არის მთავარი ქართული წიგნი, რომელიც შორეული მწარსულიდან გვამხნევებს დღეს. Სწორედ დღეს ევროპისაკენ, ესე იგი თავისუფლებისკენ, ესე იგი დამოუკიდებლობისკენ, ესე იგი კეთილდღეობისკენ მიმავალ გზაზე, გვამხნევებს დღეს, როდესაც ლიბერალური ღირებულებების დამკვიდრებისკენ დგამთ ყარად ნაბიჯს. Ვინმე იკითხავს, რა კავშირი აქვს ამ წიგნს, რომელიც მე-12 საუკუნეში დაიწერა და რომელიც მეფეებით არის დასახლებული, თანამედროვე დემოკრატიულ მისწრაფებებთან და ლიბერალურ ღირებულებებთან? მე კი ვფიქრობ, რომ კავშირი ნამდვილად არის და თანაც ეს კავშირი არსებითია, რადგან ამ გენიალური პოემის მთავარი გმირები იბრძვიან არა საკუთარი სამფლობელოებისთვის, არამედ ერთმანეთისთვის, არა საკუთარი ძალაუფლებისთვის, არამედ ერთმანეთისთვის, არა სიმდიდრის მოსახლეჭად, არამედ ერთმანეთისთვის. ისინი იბრძვიან ერთმანეთისთვის, მათთვის კონკრეტული ადამიანია უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე საკუთარი ძალაუფლება, ვიდრე საკუთარი ინტერესები და ვიდრე საკუთარი სამეფოც კი. Ვფიქრობ მე, რომ თუ რუსთველი რამეს გვასწავლის, სწორედ იმას, რომ ადამიანებმა ერთმანეთისთვის უნდა ვიცოცხლოთ და ერთმანეთზე უნდა ვიზრუნოთ, რომ ადამიანია მთავარი ღირებულება და ამის მერე აქვს ყველაფერს დანარჩეს ფასი. Ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი გაკვეთილი აუცილებლად უნდა გამოვიტანოთ ამ პოემიდან. Მე იმას გულისხმობ, რომ ეს პოემა მარტო მისი პოეტის, მისი ავტორის გენიალურ პოეტურ ნიჭზე კი არ მეტყველებს, არამედ იმაზეც, იმ განსაკუთრებულ უნარზეც, რომელსაც აზროვნების სიღრმე და საქმის ერთგულება და საქმისთვის თავდადება ჰქვია. და თუ ჩვენ ისე მოვეკიდებით ყოველ ჩვენს ნაბიჯს, ყოველ გასაკეთებელ საქმეს, როგორც რუსთველი ეკიდება ამ პოემის თითოეულ სტროფსა თუ ბრწყალს, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ჩვენსას მივახწევთ და საქართველო აუცილებლად განვითარდება და მასში სამართლიანობა და კეთილდღეობა დამკვიდრდება. Да радган თავისუფლებაში ცხოვრება ავირჩიეთ, უნდა კარგად გვახსოვდეს, რომ თავისუფლება ეს არის ყველაზე მძიმე და ძნელი პასუხისმგებლობა. Да მე მჯერა, რომ ჩვენ ერთად გავართმევთ თავს ამ მძიმე შრომას და იმ პასუხისმგებლობას, რომელსაც თავისუფლება, ანუ ღირსება გვაკისრებს. Да ბოლოს, მე მჯერა, რომ ბოროტსაც ძლია კეთილმან და ჩვენ დავიცავთ, შევინარჩუნებთ და შევისისხოცეთ ჩვენს თავისუფლებას. მადლობთ.